Silicon Valley თბილისში ბრიტანეთის Henley Center of Entrepreneurship-თან პარტნიორობით საქართველოს მეწარმეობის ცენტრი გაიხსნა, რომლის პრეზენტაციაც ეროვნულ გალერეაში გაიმართა. Henley-ის მეწარმეობის ცენტრი მსოფლიოს 10 საუკეთესო მათგანში შედის და BTU-ს ექსკლუზიური პარტნიორი იქნება. ცენტრის მომსახურება ყველა სტარტაპისთვის უფასო იქნება, მათ შორის სტარტაპ ბუტკემპები, ტრენინგები, ვორქშოპები, ჰაკათონი კვლევები და ასე შემდეგ. ამჟამად ძალიან აქტიური საგამანათლებლო კავშირები არსებობს საქართველოს და დიდ ბრიტანეთს შორის. ჩემი აზრით ეს კავშირები ძალიან მნიშვნელოვანი ორივე ქვეყნისთვის, საქართველოს და დიდ ბრიტანეთისთვის. საქართველოს მეწარმეობის ცენტრი იქნება ერთგვარი მრავალპროფილური ორგანიზაცია, რომელიც არამხოლოდ კრეატიულ ინდუსტრიებს შეუწყობს ხელს სხვადასხვა პროგრამების განხორციელებაში, არამედ ღია იქნება საქართველოს სამეწარმეო იდეების მქონე ნებისმიერი ბენეფიციარისთვის, იქნება ეს BTU სტუდენტი თუ რომელიმე სხვა წევრი, რომელსაც ჩვენ გავწევთ მთელ რიგ სერვისებს, დაწყებული სტარტაპ იდეის აქსელერაციიდან, დამთავრებული ინკუბატორით, კვლევებით. ეს არის ეს შემთხვევა, როდესაც ძალიან ბევრი მონაწილეა და ყველა გვაყოფილი და მოგებულია. Но ჩვენთვის ძალიან პრინციპულია, რომ ისტორიის და ტრადიციის წარდგენა კიდევ უფრო მეტად ხდებოდეს. ეს ხდება ახლა მისი ტრანსფორმაცია უკვე ეკონომიკაში და ბიზნესის და ტექნოლოგიის უნივერსიტეტთან ჩვენ ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ. უაღრესად მნიშვნელოვანია, რომ მეწარმეობა, როგორც სასწავლო კომპონენტი, დაინერგოს განათლების ყველა საფეხურს. ზოგადი განათლების, პროფესიული განათლების და უმაღლესი განათლების საფეხურზე. ამის ტრადიციები გვაქვს, თუმცა არსებობს გაუმჯობესების არეალი.